Bana 42 be mak, şeyhak 42 mı? Helsupan şeyhar amiz de davati. Ne var 42 procent? Şeyhar 42. Es terak etkis uçurduları dumbadzia. Ne imgoni, imgoni to khas bagdan. Mas, egari. Mas gonia ro 48 100 una gamoaklo 48 da miigebdi imden procents. Ramdenit zaigo opozitsia, magram arici sulelia, imtoro 10 procent iqo gadaunatsilebeli. იქო უამრავი პარტია იყო და 10% იყო გადაუნაწილებელი ისინი რა ქვია ხმები და პლუს ძამ მომწონს ადრე პატრიოტ ალიანს გახსოვს არა ეგ უნდა მეთქვა კაცო პატრიოტ ალიანს პროქსი პარტია ივანიშვილია და ეხა თურმე აღარ არის ეგ არა პატრიოტ ალიანსი კიდე ცალკეა რა ვიცი ალეკოელისაშვილი გირჩი არჩი ბევრი პარტია რომლებიც ნაციონალური მოძრაობის მესიჯ ბოქსში ესე არჩევდნენ. იოქროსიტები თქვა ამ ბიჭმა, ახლა ამან არ ვიცი სახელი და გვარი ამ გავიგებ, რომ იციან რომ მეტნი არავართო და ეგ არისო რა.